მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. დღეს თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე, უკვე განვითარებულ მოვლენებზე. როგორ განვითარდება, რა დასასრული ექნება, რა გაგრძელება ექნება და ასე შემდეგ. ვნახოთ, უკვე განვითარებულ მოვლენებზე, უკვე დაწყებულ მოვლენებზე. ვნახოთ, რა გაგრძელება ექნება, რა დასასრული ექნება და ასე შემდეგ. როგორ გრძნობთ თავს თქვენ აი ამ უკვე დაწყებულ და გაგრძელებულ მოვლენებში, სიტუაციებში. Გამოიწერეთ ტარო სარხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და არა სტუმრის სტატუსით, ხო? Რომ თქვენ გქონდეთ წვდომა აი ამ ვიდეოებზე, საჯარო გაშლებზე. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Გეცოდინებათ რომელიმე სიტუაციაში როგორ მოიქცეთ და რას უნდა ელოდოთ ამ სიტუაციიდან. Ესე იგი, ორაკული იშლება თქვენთვის უკვე განვითარებულ მოვლენებზე. Და გაინტერესებთ, რა შედეგით დასრულდება, ან რა შედეგით როგორ გაგრძელდება, როგორ გაგრძელდება. Რამდენად წარმატებული, ან რამდენად ნაყოფიერი იქნება, რამდენად პროდუქტიული იქნება აი ეს წამოწყებული საქმეები, უკვე განვითარებული რაღაცა მოვლენები და სიტუაციები. Შევხედოთ ერთი. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Ვნახოთ, შევხედოთ. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა უკვე განვითარებულ მოვლენებზე. Კიდევ შეგახსენებთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ზუსტად სიტყვასიტყვით დასრულდება თქვენთან მიმართებაში. Რამდენადაც ეს არის საჯარო. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ, აი ვის ცხოვრებასთანაც ახლოს არის მისადაგებული აი ეს ინფორმაცია, ვისაც მიუდგება, ვისაც უფრო მსგავსი სიტუაცია არის, ხო გესმით? აი ასეთნაირად, თორე ხა ზუსტად გადახედეთ ჩვენს არხს, უკვე 10,500 ადამიანი ყავს გამომწერი, ხო? Ეს წარმოუდგენელია, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ერთი ინფორმაცია, თორე ეს არის საჯარო. Ვნახოთ, აბა როგორ გხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში. Აქედან ხედავთ ალბათ რაც არის, ხო? იცით რა არის? აი ამ ერთი არკანიდან ვიტყოდი, ამ ერთი არკანიდან სხვა დანარჩენი კარტების დაუხმარებლად. თვითონ აი ამისი მნიშვნელობა არის აი ასეთი, უკვე განვითარებული ურთიერთობა, პარტნიორული ურთიერთობა. თუ განვიხილავთ პირად ურთიერთობას, არის ასეთი. ყველაფერი ძალიან კარგად მიდის, ძალიან როიტყვან პოზიტიურად მიდის და ვნახოთ აბა როგორი გაგრძელება ექნება. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, თუ განვიხილავთ მაგალითად კარიერული თვალსაზრისით აი ამ არკანს, მაშინ ვიტყოდი, რომ აქაც მშვიდობიანად მიმდინარეობს საქმე კომპანიონებთან, თანამშრომლებთან, ხელმძღვანელობასთან, კარგი მეგობრული პატი რაღაც ძალიან ისე კარგ თვალზე გიყურებენ და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით რა განვითარება ექნება, როგორ გრძნობთ თქვენ თავს აი ამ ურთიერთობაში, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა და როგორ დაგვირგვინდება. ვნახოთ. პირველ რიგში ამოვიდა ქალბატონი. როგორც ეტყობა ამ საკითხით, უფრო ქალბატონები ხართ, უფრო ბევრნი ეხლა, ვინც მიყურებთ და ვინც ინტერესდებით ამ საკითხით. ამოვიდა კარმული არგანი, რომელიც გაფრთხილებს თქვენ ამ ურთიერთობაში. გაფრთხილება ასეთი, ნახეთ, აი ამოვიდა ესეთი ექვსიანი კვერთხები.
ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ გინდათ დაგსურთ და აი ამ ურთიერთობამ უნდა გამოაჩინოს რაღაც. ეს ურთიერთობა თქვენ გაგიყვანთ ან სამშვიდობოს და ბედნიერ გზაზე, ან დაიტრგუნება და გაჩერდება. Magram chven ar gvinda ro daitrgunos da gachertes, kho? Chven gvinda ro pozitivisken viarot. Daba vnakhot shevkhedot, ganveqot pozitivit da ganveqot ketili dadebiti aiseti momavlis imedit. Daba vnakhot shemdeg ra khteba. Rogor ganvitardeba es urtiertoba. Es urtiertoba ar aris 1 da 2 dghis, arts 1 da 2 gviris. Minda gitkhrat rom chota ar igos chashvebulia, rogor itsit ai ertperovnulia. Ert stagnatsiuri situatsia. Tu es ar ganvitarda, tu upro meti mughti ar mietsa, stagnatsia tsava regresisken. Es gaitvalisinet. Tu tken gindat rom es urtiertoba ganavitarot da dagvirbundes daojakhebit, mashin ragatsa tsvlilebebi unda sheidanot. Nahot shemdeg. Ki batono, rats kitkharit igivia. Igive autsilebelia ragatsa tsvlilebebis shetana am urtiertobashi. Saubrob pirad urtiertobaze. Svatashoris am urtiertobaze saubroben svebits, sva adamianebits. Sheilba eseni iqven megobrebi, ojakhis tsevrebi. Საუბრობენ როგორც ერთგული ადამიანები, ასევე აი ასე ვთქვათ, სხვისი სერიის მაყურებლებიც ხომ არიან, აი ჭორიკან ადამიანები. აი ესეთი ადამიანები რაღაც ესეთ საუბარში არიან, რომ ელოდებიან რაღაცას. რაღაცას ელოდებიან და ნუ რა თქმა უნდა, ახლა გააჩნიათ თვითონ ადამიანის განწყობასაც, როგორ არის ის განწყობილი თქვენს მიმართ. Თუ ის კეთილად არის განწყობილი, ელოდება ამ ურთიერთობიდან კარგს ბედნიერებას, მაგრამ თუ ჭორიკანა და სერის მაყურებელია, რა თქმა უნდა ელოდება ცუდს. Და ამიტომ თქვენც ნუ გაახარებთ ჩურიანი ადამიანების გულებს და ეცადეთ, რომ აი ეს ურთიერთობა, ასე ვთქვათ, კარგად განვითარდეს, ხო? კარგად. ეს თქვენზეა დამოკიდებული. ვნახოთ აბა კარგი განვითარება როგორ ჩანს. კარგი განვითარება მომწონს. E batono, ძალიან კარგია. Შესანიშნავია. Სამი არკანი ამოვიდა. Anu განვითარებული სიტუაციების, უკვე დაწყებული, დაქოქილი სიტუაციების განვითარება. Როგორი განვითარება იქნება ამ სიტუაციებს? Და ამოვიდა სამი არკანი, შესანიშნავი. Ნახეთ. Ეს არის დაოჯახების. Აი მე მართლა გეტყვით, იმიტომ რომ ნახეთ ძლიერი სქესის წარმომადგენელი. ძლიერი სქესის წარმომადგენელი, ენერგიული, რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Აქ ჩანს 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები, ეს არის სიძლიერე, ეს არის ენერგია, ოქროს გასაღები, ეს არის რაღაც ახალი სიტუაცია, ახალი კარგი სიტუაცია, სინათლის გზაზე გასვლა და რა თქმა უნდა მზე უზარმაზარი ენერგია, ბედნიერება, ხო? Აი ეს სამი არკანი ამოვიდა უკვე განვითარებულ სიტუაციებთან დაკავშირებით. Ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Ხოლო რაც შეეხება კარიერას, ნუ იგივეს ვიტყვი, რა თქმა უნდა, პოზიტივი. თქვენ ჩახართ გამარჯვებული, გაძლიერებული და რაღაცა ახალი საქმე, რომელიც წარმატებულად წარიმართება. Აი ესეთი სიტუაცია, მაგრამ ძალიან შემიძლია, ესე იგი, კიდევ დავამატო, მოდით ასე კიდევ დავამატოთ. Იმიტომ ძალიან მოკლე გამოგვივიდა ჩვენ ეს ვიდეო ახლა. დავამატოთ კიდევ, ნახოთ ახლა თქვენი ენერგეტიკა როგორ ხედავს, ხო? თქვენს ენერგეტიკას როგორ ხედავს, თქვენს განწყობას, თქვენს მზაობას, რომ მიიღოთ აი ეს დიდი რაღაცა წარმატება. როგორ ხვდებით აი ამას? თუ უკვე გრძნობთ, რომ ეს აუცილებლად დადგება. გრძნობთ ინტუიციურად, თუ ჯერ ვერა. კარგით, ნახოთ აბა, თქვენი მზაობა როგორ დახვდებით აი ამ დიდ წარმატებას, თუნდაც პირად ურთიერთობაში, თუნდაც კარიერაში. ეხლა ეს ორივე ბედნიერება, ორივე წარმატება შეიძლება ერთი ადამიანის მიმართ არ რეზონირდეს. ვისაც აქვს მაგათ პირად ურთიერთობასთან აი ესეთი ფიქრი,
ვისაც აფიქრებს ეს პირადი ურთიერთობის განვითარება, მაშინ ეს მასზე იქნება. Და ვისაც აინტერესებს კარიერული ეს ბედნიერება და წარმატება, მაშინ მისთვის არის ეს გესმით? ორივე შემთხვევაში არის ძალიან კარგი ინფორმაცია. Ვნახოთ თქვენი მზადება ამასთან დაკავშირებით. Რატომ გაქვთ ეჭვი? Რატომ გაქვთ ეჭვი, რომ რაღაც კითხვის სინჩნები რატო გაქვთ? Შიშები გაქვთ. Აი გეტყვით, შიშები გაქვთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენი მარტოობა თუ დასრულდება ასე ბედნიერად, თქვენ უკვე არ გჯერათ, ხო? არ გჯერათ. უნდა დაიჯეროთ შემოკარგო, იმიტომ რომ ათიანის თასები ამოვიდა აქ და შიშები. შიშებია, ნახეთ, თქვენი შიშები. Და დასრულდება თქვენი მარტოობა. თქვენი მარტოობა და ეს არ შეგაშინოთ ახლა მან. ეს არის დასასრული, ხო? რაღაცა სიტუაციის დასასრული, თქვენი მარტო ყოფნის დასრულება. ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Აი ნახეთ, ესეთი ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. ესეც დაემატა ეს მეოთხე არკანი ამ თქვენს პროგრამას და შემიძლია დავამატო. Აი ნახეთ, აი ასე გამოიყურება, ასე ბედნიერად. Ძალიან ძალიან კარგად. Ეს ხომ ძლიერი სქესის წარმომადგენელია, ხო გითხარით, ეს დათვი, ხო? Ну, ორაკული ესეთია, მეტაფორულად უნდა აღვიქვათ, ესე იგი, რაც ხატია აქ. ნახეთ, როგორ გიყურებთ თქვენ, ხო? Ძალიან ერთგული, ძლიერი, უნდა რომ დაგიცვათ, უნდა რომ გვერდით დაგიდგეთ. ათიანის კვერთხებია. ტაროში ათიანის კვერთხები, ეს არის ენერგია, მხნეობა, მიზნის მიღწევა. Აი, ესეთი არგანები ამოვიდა. Ოქროს გასაღები. Ოქროს გასაღები, ეს არის რვიანის მონეტები, წამოწყებული საქმე, უკვე განვითარებული საქმე, როგორც განვითარდება, ნახეთ, თქვენ აღებთ კარებს, ბედნიერების კარებს და გადადგავთ ნაპიტს, აი ამ რაღაცა სინათლისკენ, რომელიც თქვენ გელოდებათ მომავლიდან. Ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია. Და ნახეთ, მზე, რომელიც ეს არის ტუზის მონეტები. Пират ურთიერთობაში გადასარევია და კარიერაში კიდევ უფრო მეტად კარგი, იმიტომ რომ ტუზის მონეტებია. მონეტების ტუზი, ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით. ეს არის ფინანსების, აი როგორ გითხრათ, მაღალ საფეხურზე ასვლა, სამსახურის შეცვლა, სამსახურის პოვნა, კარგი სამსახურის თანას, კარგი სამსახურის მაღალ ანაზღაურებადი სამსახურის. ეს შეიძლება იყოს საზღვარგარეთ გამგზავრება, ნახეთ, გზაც კი ჩანს, ვისაც უნდა ვთქვათ, გზაზე წასვლა. საზღვარგარეთ სამუშაოდ, აი მათვის არის. Და ეს მეგობარი კიდევ, მეგობარი ჩანს ათიანის თასები, ეს არის დაოჯახება. დაოჯახება მშვიდობიანი, ერთგული, ხო, მეგობრული და აი ასე. მოკლედ ძალიან კარგი ოთხი არკანი ამოვიდა თქვენთვის უკვე განვითარებულ მოვლენებზე და როცა არიცის ადამიანმა როგორ დაგვირგვინდება, როგორ დასრულდება. დასრულდება ძალიან კარგად, მაგრამ ამას ექნება რა თქმა უნდა გაგრძელება. Ну, ეს უკვე თქვენიცით, როგორ შეინარჩუნებთ ამას, როგორ განავითარებთ და როგორ მოუფრთხილდებით. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, აი ეს ოთხი არგანი. Კარგად ჩაუღმავდით თითოეულ არგანს, უკვე სათითაოდ გავშიფრე, რომელი რას ნიშნავს. Აი. Да, შეინახეთ მობილურში ან კომპიუტერში. Садме, რომელიღაცა საქაღალდეში, ფოლდერში, ხო? შეინახეთ ისე და აი ესეც, ეს თავიდანვე აი ეს გამოჩნდა, ნახეთ, ვისაც აინტერესებს პირადი ურთიერთობის საკითხი, ვისაც აინტერესებს სამსახურის საკითხი. თავიდანვე ამოვიდა პირველივე არკანი, უკვე ვიცოდი, რომ აი ესე ბედნიერი, ესეთი ბედნიერი და ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა, იმიტომ რომ პირველივე არკანი იყო ძალიან ძალიან პოზიტიური და ძალიან კარგი. აი ასე შემოკარგებო, მადლიერება აუცილებლად გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, როცა აი ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. Რომ ამან იმუშაოს, იმიტომ რომ მადლიერების გამოხატულება ძალიან მოსწონს სამყაროს ზოგადად, ხო? თქვენ ერთ მადლიერებას გამოხატავთ სამაგეროდ სამყაროდან უამრავი ბონუსი და უამრავი მადლი წამოვა თქვენზე. იმიტომ რომ გულახდილად გამოხატულ მადლიერებას ძალიან აფასებს სამყარო. Დიდი მადლობა თქვენ.
titoulit cu ni like, tu titoulit cu ni gamut eristuis, vince la iters tarot sarhs, visat gamut erili gaut, titi matubat cu ni velas. Rachel la personalura tarot cartis gaștit subel tatuis, ce gasenet, cem telefonis numers, hutit hrat hra, hutit švidi švidi, sami otri sami. Vimeoreb, hutit hrat hra, hutit švidi švidi, sami otri sami. Dami reget, dami mesiget, daut cat drosati. Da, tu ești în gaușalot, daro. Tu ești în veșeg, tu ești în chartul lobit. Tu ești în veșeg, ce ești în veșeg. Tu ești în informații, tu ești în gaușalot, hilebuli, anu și iara hilebuli. Ce-ți odine, ba tu ești în rogor moicet? Vistan rogor moicet? Vin și mă ușat, tu gaușat, tu ești în horibidan. Rogor unde da, tu ești în amatul în situația asta, asta e șemdec. Razgirceut, daro, da, asta e șemdec. Mindea găsurot, ce am tăluba, pe dinere ba, gargat opna. Da, iseti momovali konode, da ise ganvitarebuli qos, ai tkveni dazgebuli sakme, rogorc tkvens guls gaekhardeba. Momoval shekhvedramde.